აგა ართვი სალამი. ამას წინათ ბებოს ვუღდგინე ტაფაი და მის მერე ბაბუაჩემი სულ გიმიბრაზდა. გამომიგზავნა ეს ხანჯალი და მითხრა რომ სანამ არ უღდგენ, მანამ სახლში არ დაბრუნდებოდა, რადგან თავდაცვის იარაღი არ ქონდა. ბარემ თქვენც განახებთ რა ფერ მოვაშოროთ ჟანგი და როგორ ავაღდგინოთ ამ ფერი ძველი ნივთი, როგორც არის ხანჯალი, ჯო. პირველ რიგში, კაროჩე დავშალეთ ეს ხანჯალი, ამ ფერ საშინელ მდგომარეობაშია და რით ვაშორებ იცით? ძმარის კონცენტრატი არის ეს მაგალითად და ამ ფერ ტაფაში და ჩემ მედი რომ ჩემ ესხაშიან, მაგრამ ამაში არ შეეტია და მომიწია ამის კეთება თავიდან ჩემით და აუზის მოკლედ რომ გითხრათ და ევღე კარდონ, აი მე ვფიქრებ გამოვჭრი მეთქი ასტე. გამოვჭარ, მერე ასე ბოლტიკები გუვკეთე რომ მეთქი რომ ჩავასხა შიგნით ძმარი რომ გაავსოს და მოკლედ რომ გითხრათ და ეს რომ ჩავასხა შიგნით ეს კარდონი ვერ გვუძლევს ვიფიქრე მეთქი და დავაი ჩავაფენ ცელოფანს მეთქი ყველას გაქვთ მაგ ფერი სახლში მე მგონი და ეგ არის რა უპრობლემოდ გვუძლევს მე მგონი რა ჩავდე შიან. მერე ჩავასხი პაწაი ძმარი მაგაში შიგნით. პაწაი კი არა გაავსო უნდა ბოლომდე რომ სანამ მთლიანად დაფაროს და ეს სახელური ვსინჯოთ სხვანაირად და შკურკით მოვაშოროთ, იმიტომ რომ არ შეეტია იმაში და ძმარის დნელია სიმართლე რომ გითხრათ და ხეხე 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 და მოკლედ კაი გამოვა მე მგონი რა უპრობლემოდ და ეს ნახეთ რა ფერია, ეტყობა ბებია ჩემმა ტაფაი ურტყა და აქ გეიღუნა ეს შეხედე. რომ გეიღუნა გავასწოროთ, თორემ მე მეტ დარტყმას ვერ გვუძლევს ბებია ჩემის ტაფას, რომ ის ახალი ვითაა და ესეც გავხადოთ ახალი, კაროჩე, ვხეხე, ვხეხე, ვხეხე კიდე აქაც კიდევ ბევრი ვხეხე, მაგრამ რაც ხან გამოვდა და მოკლედ რომ გითხრათ მომეწონა და მთელი ღამეთ დავტიე ეს ძმარში, შეხედეთ და რა დაემართა, პროსტა ნახეთ რა დაემართა, შეხედეთ ამას. პაწაი რეკლამა და ჩავამატო, გინდა არ გინდა რომ ფარას ვინგდი მიხდის ამ ყველაფრის და დეიშალა ჟანგი ჯო! ეს ამ ფერი ძველი ჟანგი თუ მოაშორა? სხვა ჟანგს რას უზამს წარმიიდგინეთ, მოკლედ იცოდეთ რომ გამეიყენოთ ძმარის კონცენტრატი ჟანგის მოსაშორებლად. შეხედეთ ჩვეულებრივად, აჰა, ასე კისტოჩკით მოვაშორე, მერე წყალს გადაავლებ ასე ჩვეულებრივად, კიდე ვხეხე, ვხეხე, ვხეხე კიდე და შეხედე, ახალივით გამევიდა ჭო, 100 წლისაა ლამის ჭო. ეს რომ მოვაშორე 100 წლის 75 წერია აქანე. 1975, 1875, ღმერთმა იცის ჭო, მე მგონი პროსტა 75 წლისაა და ეს აქ დავამაგრეთ, აქ კიდევ ხეხეთ, ხეხეთ რომ უბრალოდ გავასწოროთ და გავაპრიალოთ, ამ ფერი ხომ არ უნდა იყოს, აქ პაწაი ნაკაწრი ქონდა, ეს შეხედე ზედაპირი რა ფერი ქონდა. რამდენი ურტყა ბებია ჩემის ტაფას შეხედე შენ წარმიდგინე რომ ასე დეიღუნა აი ხანჯალი ჭო. აქიც გავუსწოროთ რომ მაგრად გაჭრას, ტაფაიც გაჭრას და ყველაფერიც რომ გაჭრას ჭო. ეგიც მოვხეხოთ მალე მქლიბით ასე გავასწოროთ და შეხედე რა კაი გამევდა. შეხედე, აჰა, ჭო, ახალივით არის, მაგრამ ხელები რას მიგავს ნახე ჭო. შეხედე რა ფერი, რას ჭრის წარმიდგინე. ბარემ კიდე გავაპრიალოთ, არ მომწონს ეს ზედაპირი და ვაპრიალოთ ცოტა უფრო პაწა შკურკით და ვაპრიალებთ. გამოვდა ამ ფერი ჭო. ესეც არ მომწონს, დავაი ბოლგარკაით ევჭიროთ. ამაზე წუვსვათ ზელიონკას რო ეძახიან, იცით ზელიონკაი? აგერ ზელიონკაი ზედაპირი წუვსვათ, შეხედე, აჰა. წუვსვათ ზელიონკაი, წუვსვით. მერე დევიწყეთ ამით, კაროჩე, პრიალ, პრიალი, კაროჩე, პრიალ, პრიალის მერე, კაროჩე, შეხედე რა ფერი ზედაპირი გამოდის, პროსტა გავგიჟდი ჭო, კაცი გავბეჭდი ბლიად და შეხედე რა ზედაპირი გამევის, სარკესავითა ეს დავფაროთ, რომ შემდეგ დამუშავებაში არ გიგვიპუჩდეს და არ δεგვესვაროს აი ზედაპირი სარკეზე სუფთაა ჭო. ბაბუა ჩემს ამ ფერი აიდანა ცხოვრებაში არ უნახავს და ახლა სახელური გეუკეთოთ და დავაი. სახელურისთვის მე ვნახე ამ ფერი ხე, სადაც ხა ეგ დო სარაიაში ჭო და რაც ხა პალმის ხეა, ყველას უგდია პალმის ხე სარაიაში, მაგრამ მაინც და. მოკლედ გამოვჭართ ასე, ახლა ფოკუსს განახებთ უყურე. გამეიჭრა მისი. ნახე დავადე და გამეიჭრა. <laughs> მაგარი ვარ ჭო. დალშე ამ ფერი პალმის ხე გავამაგროთ და შუაში გავჭრათ, რადგან სქელია ხომ? ორივე მხარეს გვინდა ის სახელური და გავჭერთ ხეხე, ხეხე, ხე, ბევრი ხეხე რაც ხარ ამ ვიდეოში არ მომწონს ჭო. ასე გავტეხეთ და დავაი, დავაბით, დავამაგრეთ, კაროჩე. ამას ასე აქ ადგილები მოუნიშნოთ, რომ სადაც და გავხრიტოთ, ასე სვერლოით ეჭირე ჭო, გხრიტე, ხრიტ, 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 კაროჩე გეხრიტა ჩვეულებრივად. დავაი, დალშე. დალშე არის რა, იცი, შტიფტი არის გასაკეთებელი ის, რომ დავამაგროთ ერთმანეთში ალუმინის ტრუბკა ვნახე რაც ხა გადავჭერ შუაში, წავა ჭო. ახლა გვინდა წეპოვი რომ მე ვფიქროთ, რით დავაწეპოთ. კაროჩე, მოკლედ რომ გითხრა წეპოს წუვსმევ, მერე ასე დააჩაქუჩებ. ასე გაქლიბავ, მოქლიბავ. არა, წეპოვი არა და. ვიფიქრე არ ვიზამ წეპოს, მაგრამ მაინც მომიწევს წეპოის გაკეთება, მე მგონი, იმიტომ რომ რაც ხა ეყანყალება და მოვხსენ თავიდან მაი კაროჩე, მაი სახელური წუვსვი წეპოი თავიდან დავაწეპე, თავიდან დავაჩაქუჩე. შიან შევდა მაი კაროჩე შტიფტი. თავი მეორე მხარეს დავაჩაქუჩე ზეიდან კაროჩე და იქნა და მოკლედ რომ გითხრათ წეპოვი რომ გაშრა კაროჩე მოუხსენით, აი მოვქლიბეთ კაროჩე რაც დარჩა ზეიდან რომ ზედაპირი სწორი იყოს და მერე წვუსვით ასეთი ზეთივით არა ცხა კაროჩე მომცა ბაბუა ჩემმა გამომიგზავნა ეს წიმისვი სახელურზიო რომ არ ისრიალოს და ურტყა მაგრად ბებია შენსო და ჰა. წვუსვათ აი რა. წვუსვით მაგიც გამეუდა ამ ფერი ლამაზი გამეუდა ეს პალმის ხე არ ყოფილა ცუდი მეგონა ბანძი იქნებოდა ეს მოუხსნათ. დავხედოთ აბა რა ფერი რეზულტატი გამოგვივიდა ჭო. შეჭო რას პრიალებს ბლიად. წვერსაც გეიპარსავ შიან კაროჩე რომ მეინდომებ კაცი და. შეხედე რა მაგარია ჭო თუ 75 დრე ღირდა ვერ მივხვდი. მოკლედ რომ გითხრათ აწი ბაბუა ჩემს შეუძლია ურტყას ბებია ჩემს..